სახელმწიფო საჩუქარი რუსთაველ პატარებს გიგალურთქიფანიძის სახელობის დრამატულ თეატრში სპექტაკლის სახელწოდებით სახელმწიფო საიდუმლო გათამაშდა. სხვადასხვა ზღაპრების მიხედვით დადგმულ სპექტაკლზე რეჟისორმა გურამ ბრეგაძემ იმუშავა. სახელმწიფო სპექტაკლის ნახვა პატარებს 5-6 და 8 იანვარსაც შეეძლებათ. ბავშვებისთვის ძალიან სახალისოა. არის საჩუქრები და ძალიან ლამაზი თბილი განწყობით მიდიან, ასე ვთქვათ, ტოვებენ თეატრს. ძმასთან ერთად ვარ მოსული და წინა სახალხო სპექტაკლზე ძალიან მომწონდა მეფე და დედოფალი.